მე ვირჩევ ევროპას, იმიტომ რომ ევროპაში პატივს ცემენ ევროპისთვისაც ყველაზე ძვირფასია ის, რაც არის ჩემთვის. ყველაზე ძვირფასი ეს არის ადამიანი. ადამიანი, მისი უფლებები და მისი თავისუფლება. მე ვირჩევ ევროპას, იმიტომ რომ ვიცი, რომ იქ გარანტირებულად პატივს ცემენ ჩემს რწმენას, ჩემს ძირითად უფლებას, ჩემს ტრადიციებს, ჩემს კულტურას. მე ვირჩევ ევროპას, ვინაიდან ვიცი, რომ იქ დაცული იქნება ჩემი შვილების მომავალი თაობების უფლებები, გარანტირებული იქნება მათი შრომა, მათი მომავალი, მათი უსაფრთხოება და მე ვიცი, რომ შესაძლებელი იქნება ყველა ჩვენთაგანის ერთად კეთილდღეობის, ყველა ჩვენთაგანის ერთად ზეიმის და ყველა ჩვენთაგანის ერთად თანაცხოვრების უზრუნველყოფა თავისუფალ დემოკრატიულ ევროპულ სამყაროში.